20 წელი ხის ფიცრულში და მეზობლების იმედა დარჩენილი ოჯახი აფხაზეთიდან დევნილი გადელიები თავშესაფარს და საარსებო პირობებს ითხოვენ. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი დევნილების კუთვნილი დახმარებაა. ნარგიზა გადელია ამბობს, რომ დასახმარებლად ლტოლუთა და განსახლების სამართველოს და სენაკის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას არაერთხელ მიმართა, თუმცა არავინ დახმარებია. და მოვდი მე სოციალურად შეჭირებულთა სიაში, ფულა დახმარებაში თბილისიდან მოვიდა სია იძაძამეში, ნახე ჩემი გვარი ეწერა ზედ გადელია ნოდარი, ესო დემნირებსო ყველასო არ მიეცემაო, თქვენს იმ სიაში მოხვდითო და არ მომცეს ეს ფულადი დახმარება სოციალური. შემომთავაზეს წალენჯიხაში, მაგრამ ძალიან შორია, ვერ წავედი იქიდან, არც მისულა როგორია რანაირია, მე გამგეობა მითხრა ძალიან შორიაო, შენ იქ ვერ წახვალო და შეიძლება აქ რამე გამოჩნდესო ან და რაღაც, მაგრამ ხო ერთი